Stavnovici, acmis cursi pe dapirete și brunde, vede meni, nu da, vede ze, bine, ce zgunt, ta nerta de economic, se da business, sunt tavaram pe psarmă, pe timp. Mă uit odată pe Sakartvelos Parlament, ar da ușa să agnișul ca nu proiecte smireba, agrosector și mă mușave, o țemeti, asociația Parlament smimar, tau zda ithos, ar da ușa să greți odebuli, agente vis ca nu ne smireba, med business gaertiane, bebi mici, ne vedem, agnișul ca nu proiecte smireba, șem tuași, sapstre și ecneba, ar să bun hardam cer programe, psa proiecte, psa romle, bici mimar tulia, s-o plădăm scaure, bia damiane, bici maciori, spermere, bici ketil drău, bici gaum jobi se bisken, când scade va și agnișul ero, mate ulic, lebia, merați oret, da savleli partnere, bici da pina să bit, s-o plis mi ორნიობაში და არა მარტო ხორცელდება უამრავი მხარდამჭერი პროგრამა, რაც ხელს უწყობს საქართველოს ეკონომიკის გაძლიერებას და სიღარიბის დაძლევას ქვეყანაში. Chemaș potebelia is pacti, romagdișnului canoproiectis migebis șemtxevași, sartxeșa ekneba arsebul mxardamjer programebsa tu proiectebs, romlevits mimartulia soplad mtxovrebi adamianebis, mat shoris fermerebis ketildreobis gaumjobesebisken, ikneba es finansebze tsudomis uzrunvelqopita tu tanamedrove tsodnisa da teknologiebis gadatsemis gzit. Am siketebze uaris tkmit, amao gaxdeba is zalisxmeva, rats tselebis ganmolobashi darkshi momushave uqebebma, mat shoris samtavrobom gaiges dargis ganvitarebistvis, im reform Bis parglepsi rat cu acnise evrocavșurci gaz evrianebis tina piroba undai gos. Am de ned agnish tultan da cavșira bit permerta satat piros evri dargo brivi asociația bi. Cam umxat abdu xrmașeș pote bazda movut odep sakartvelos parlaments. Ar da ușvas agnish nulik anu proiectis migeba. Vinc mas mișcăm să am că nu s-a cartulos euroatlanticuri mama vrat riscis că dacă ne bistis pasul chisim că belic neba America și arte boli state visa cam ce pot departamente spre speakeri net price e greț de boli uți xauri gavle ni agente bise să heb că nu ze că devert comentar să câteps chrma ce tu heb bule bivr ce bit uți xauri agente bise să heb zard genili că nu nit igi s-a cartulos dame o kide bel chmeb sada mo cala kebs gaciu mebs mi ești nemen și arte boli state visa cam ce pot departamente ce price mai greț uag nici naro minitire boli că nu proiecti americuli că nu nis analogii arăris. Faramoit Hosrom Utshok, care este un tavrovis agent, ebi da registrednen, dar e hebei s-a arăsat tavrobo organizație, ebi sakmi, anovac, da, pina sebas, calmartaus price. Ce ca să ne aflăm, e greț de boli agent, ebi șesah, ebi canon proiect, ebi protesti sponze, parlamentis, or comite, cigani, helezab, harida ucires. Hrmatce și potebule bi uartam canonis potențiul și de gebit sa cartul și sit cu stabil suplebis de democrat, ism hriu. Nebismieri vin schmas misem sam canon sa cartul se vreo atlantic urim omaulis potențiul riski scoși dacă nebismi si kneba pasul sim gebeli. Aseti canoni arșe sa bame pe mistra pe bebs romlepsas cartuli halhiat le ulebis can mă oba și cam o hataus. Aseti ce nici nu am scholod americii și ertebul state bi argam o hataus. Eram denime scoa partnior ma cu anam, euro ca ușirma gairom de sa cartul sa mucala cu sa zoga de brima, gupema. Coilam și potebisim ca Trigan scade pe bica obțele să am ca anul proiectan dacă au și rebit. Ახლაკი ბიზნესის ამბებს გადავხედოთ რიტეილ ექსპერტის მირანდა მანჯგალაძის შეფასებით სახელმწიფოს მხრიდან ფასის რეგულაციაში პირდაპირი ჩარევა ყოველთვის უკუკავშირს იძლევა. ამის შესახებ მან გადაცემა ანალიტიკაში რიტეილ სექტორის პროდუქტების ფასებზე წარმოქმნის შესახებ საუბრისას განაცხადა. მისი თქმით რიტეილ სექტორის მაღალი ბრუნვის პირობებში მოგება არც ისე დიდია და ბიზნეს განვითარების შესაძლებლობა უნდა ჰქონდეს, რაც ფასების რეგულირების პირობებში ნაკლებად შესაძლებელია. შეგახსენებთ მთავრობას სურსათის ფასების დარეგულირება აქვს განზრახული Ristuisat premierma, economicii sa ministros Ahalikanom Proctișem Șalbat Stavala. Jansari, Sahamzi Hocareva, Damas mes subiectul Atargan Mihelov, Șeguzia Bevri obiectului, Ganitarebul Cuepres Magalitimovit Anot, Aris Isrom, Sahamzi Po Ereva, Zustat Gada Sahadebis, Șemcirebit, Rad Ahaliseps Business, Uthavi Supleps Capitals, Industrisrom Mas Enis Investireba, Irobita Chados, Da Șemciros Pasebi. Pirdapir Pasis Regulația și Chareva, Oval Tisuku Kaușir Sidleva, Romelit Aisaheba, Uarhopitat Momhmarebos, Eșelebar Tuliga Sagebihos, Magra მარტივად რომ მოვიყვანოთ თუ ციციბურას ფას ჩავკეტავთ მაგალითად ლარზე და არ მივცემთ მომხმარებელსა რიტეილერს გავყიდოთ ლარზე ზემოთ ეს რას ნიშნავს ნახეთ უკუ რეაქცია აქვს რიტეილერზე უკუ რეაქცია აქვს მომწოდებელზე რატომ ის იკეტება ლარად ლარად ეძებს ისეთ პროდუქტს რომელსაც ფასში ჩაეტევა და შესაბამისად დაზარალებული არის მომხმარებელი რატომ იმიტომ რომ ლარზე ქვემოთ ეკეტება არჩევანი და ძალაუნებურად იაფასიანთან მიდის, რაც ასე თუ ისე ხარისხს აფუჭებს მომხმარებლისთვის. Თუ სახელმწიფო ჩაერევა პირობითად იმით, რომ გადასახადები შემცირდეს, მაგალითად შეუწყოს ხელი ბიზნეს იმისთვის, რომ გამოთავისებული კაპიტალი რეინვესტირება გააკეთოს, უფრო მეტი მაღაზია გააკეთოს, მაგრამ რეგულაციის მხრივ ან მისცეს ინსენტივი, მოტივი იმისა, რომ ეს ფასი გაიაფოს, ეს იქნება მართებული.
საინჟინო დარგი დეგრადირებს, რაც მშენებლობის ხარისხზე მოქმედებს, ეს შეფასება BMG-სთან კომპანია Basalt Fiber-ის გენერალურმა დირექტორმა ივერი ქუცნაშვილმა გააკეთა. როგორც ქუცნაშვილი ამბობს, ინფრასტრუქტურული პროექტების მშენებლობისას სწორედ პროექტირება ის მნიშვნელოვანი კომპონენტია, რომელიც საბოლოო ჯამში მშენებლობის ხარისხზე და მიმდინარეობაზე გავლენას ახდენს. არის თორე სახელმწიფოს ინფრასტრუქტურულ პროექტებში პროექტირება და ხარისხი მნიშვნელოვანი გამოწვევა და სადარის გამოსავალი. ანუკა ჯოხაძე გვერდდება კერძო და საჯარო სექტორის შეფასებებით. ანუკა გისმენთ. Anine, უხარისხოდ შესრულებული სამუშაოები და ვადა გადაცილება საქართველოს მასშტაბით მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის უკვე კარგად ნაცნობი პრობლემაა. Ამის არერთი მაგალითი გვახსოვს, რაც ხშირად კონტრაქტორ კომპანიებთან ხელშეკრულების გაწყვეტის მიზეზიც კი გამხდარა. Თუმცა მიუხედავად ამისა, საჯარო უწყებებს საკითხთან მიმართებით მაინც განსხვავებული დამოკიდებულება აქვთ. ინფრასტრუქტურის მინისტრმა ირაკლი ქარსელაძე მიმდინარე კვირაში სამტრედია გრიგოლეთის გზის პირველ მონაკვეთზე არსებული ხიდის ჩანგრევის ფაქტზე კომენტარის გაკეთებისას განაცხადა, რომ ხარისხი მისი წყების ჩართულობით მიმდინარე ინფრასტრუქტურულ პროექტებში გამოწვევა არ არის. Თუ ირაკლი ქარსელაძე აღნიშნულ პრობლემას დღეს ვერ ხედავს, თბილისის მერი ამის პარალელურად თვლის, რომ სახელმწიფო ტენდერებში მონაწილე კომპანიებთან თანამშრომლობისას ხარისხი ერთ-ერთი მთავარი გამოწვევაა. თქვენ ვერ დამისახელეთ ერთ-ერთ პროექტს, სადაც ხარისხის პრობლემა იყო. Რაც მოხდა სამდრედია გრიგოლეთში, ეს არის მერვე ბურჯი დაზიანდა, რომელმაც გამოიწვია ამ ბურჯზე დაკმობილი ორი მალის ნაშენის ჩამოწვევა. Ეს შემთხვევა არავითარ შემთხვევაში არ იძლევა არანაირ საფუძველს იმისა, რომ ჩვენ ზოგადად რაღაც ხარისხზე ვისაუბროთ. რა შეეხება ზოგადად ხარისხს, ну, რა თქმა უნდა, ეს პრობლემა გვაქვს სამწუხაროდ. სამშენებლო მიმართულებით არ არსებობს შესაბამისი კვალიფიკაცია, პროფესიონალიზმი, არის კადრების ნაკლებობა, არის ასევე კადრების გადინება. არის ხოლმე პერიოდულად ისეთ შემთხვევები, როდესაც კონკრეტული კომპანიები ისე როგორც უნდა შეასრულონ, ვერ ასრულებენ თავიანთ ვალდებულებებს. შესაბამისად, ყოველ ესეთ ჯერზე, ყოველ ესეთ ფაქტზე ბუნებრივია ჩვენი მხრიდან, ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ ვსაუბრობ დამკვეთის მხრიდან, ხდება ხოლმე მყისიერი რეაგირება. კონტრაქტორი კომპანიების მხრიდან შესრულებული სამუშაოების ხარისხი, რომ კითხვის ნიშნებს ტოვებს, ამას ამბობს ბიზნესიც. კომპანია Construction Services დირექტორი აცხადებს, რომ ძირითადი პრობლემები საპროექტო სამუშაოებიდან მოდის. მისი თქმით, სახელმწიფო შესყიდვებში მონაწილეობისას თითქმის ყველა პროექტის შემთხვევაში არაკვალიფიკაციურად შესრულებული პროექტირება მისი კომპანიისთვის სამშენებლო სამუშაოების წარმოების პროცესში პრობლემად იქცა. გიორგი გაბუნია პრობლემის გადაჭრის ერთ-ერთ გზად საპროექტო და სამშენებლო კომპანიების ლიცენზირებაში ხედავს. Ხარისხი ყველგან არის გამოწვევა, ყველგან ინფრასტრუქტურული პროექტები ყველგან არის. Absolutely, ეს პრობლემა რაც ახსენე, ეხება თუნდაც ინფრასტრუქტურულ ადგილობრივ პროექტებს, ისე საერთაშორისო პროექტებს. Ხარისხის კონტროლი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი. Და კვალიფიკაცია. Არის სამშენებლო კომპანია, მაგალითად, და არ ყავს ინჟინერი, რომელიც საკმაოდ დიდი სამუშაოს, ვიცამუშაოს არაკვალიფიციურად ასრულებს. Pentru că garantia perioadei de sacmă o DD, dar tu gada o hedau, tu ara calificiuri, la ce sunt lucruri sau mușeau, și eliba samit de stauzi ara, mai am motiv de stauzi, sunt la tamotizire, bulia și așa încolo. Am uitat, ac, schoa, dar ar ce tăia, dar uțile belia, sam și el udă sa constructorul companiei, mi-s licenzile, mi-și evoca. Პროექტირების ეტაპი რომ გამოწვევა, ამას ადასტურებს ჩვენთან საუბარში კიდევ ერთი კომპანია, როგორც Basalt Fiber-ის დირექტორი აცხადებს, სამშენებლო სამუშაოების დროულად და ხარისხიანად შესრულებას ხშირად საპროექტო დოკუმენტაციაში არსებული ხარვეზები აფერხებს. ივერ ქუცნაშვილი ამბობს, რომ პროექტირების დარგში კვალიფიციური კომპანიების ნაკლებობაა. მისი თქმით, პროექტირების ეტაპზე სახელმწიფო ტენდერებში მონაწილე კომპანიებისთვის შერჩევის დამატებითი პირობების შემოღებაა საჭირო. წინააღმდეგ შემთხვევაში მშენებლობასთან მიმართებით ხარვეზები სულ იარსებებს. ეს კი პროექტებს დრო შეაჭიანურებს და შეიძლება აწვირებს კიდეც. მშენებლობის საფუძველი არის ინჟინერინგი და თუ საფუძველი არ არის დალაგებული, მშენებლობაც არ არის ხარისხიანი, არ არის ოპტიმალური, ხარჩეფექტური და ასე შემდეგ. ძირითადად ცხადდება ფაზე დაფუძნებული ტენდერი საპროექტო სამუშაოების შესყიდვისას და ნუ მე უბრალოდ აღნიშნავ, ესეთი აბსურდია დაახლოებით, რომ რა ქვია, ექიმი შეარჩიო, რომელი ნაკლებ ფას მოითხოს ამა თუ იმ ვთქვათ სამედიცინო რჩევისათვის. შერჩევის კრიტერიუმი უნდა იყოს გამოცდილება, შერჩევის კრიტერიუმი უნდა იყოს მეთოდოლოგია, რა მეთოდოლოგიით აკეთებს საინჟინრო კომპანია პერსონალის სივები.
Ertati bolo proiecti romlis shesrulebis kharisxtan mimartobit kitqvis nishnebi gachnda Sandridia Grigoletis gzis pirl monakotze arsebul khits ukavshirdeba. Khidi ukhodni Alekis shemdeg mis gakhsnamde chainkra. Shemtkhovis zusti mizezebis moqleva am etapze mimdinerobs, tumtsa arsebobs ejqiro madgilze shesazgva kharisxis kontrolis problema qopiliqo. Aghnishnuli gzis mshenebloba uke titkmis 10 tselia mimdinerobs or kontraktortan ki khelshekrulebit nakisri valdebulebebs sheusrulebobis gamo khelshekrulebats ki gaqtsqeda. Mulțumesc, Anuka, infrastructurul proiectului Pșarța Bulgamă, ce obzi, Anuka, Gioharzi, sau proiectul. Să acum scursi că am intrat în rulebulia, iar și brunda, bit, hutmet, sace, da, odstat, sace, da, cum vă te trăiți.